ბუშტების ფეხბურთის ფედერაციის დამფუძნებლებმა პრესკონფერენცია გამართეს და ფედერაციის სამომავლო გეგმებსა და სპორტის ამ სახეობის განვითარების პერსპექტივაზე ისაუბრეს. უახლოეს პერიოდში დაგეგმილია მედია ტურნირის მოწყობაც ფედერაციის წარმომადგენელთა განმარტებით. ეს არის სპორტის სახეობა, სადაც ნაკლები წესებია და მეტ გართობას ითვალისწინებს. უახლოეს პერიოდში დაგეგმილია ეროვნული ნაკრების ჩამოყალიბება. ჩვენი მიზანია მსოფლიო ჩემპიონატზე წასვლა, რომელიც 2016 წელს გაიმართება და ამისათვის აუცილებლად საჭირო არის სპორტის სამინისტროს და ფეხბურთის ფედერაციის დახმარება, რათა კიდევ ერთხელ გაჟღერდეს საქართველოს სახელი მსოფლიო ჩემპიონატზე. საქართველოს ბუშტების ფეხბურთის ფედერაცია საქართველოში შემოვიდა იმ მიზნით, რომ ეს ახალი მიმართულება სპორტისა, ასე ვთქვათ, კარგად დავნერგოთ საქართველოში. თვის ბოლოს დაახლოებით ვგეგმავთ ჟურნალისტების ტურნირის ჩატარებას და ეს ყველა აქტივობა ხელს შეუწყობს იმას, რომ მსოფლიო ჩემპიონატზე მივიღოთ მონაწილეობა.